პირველი ადგილისათვის ფინალური შეხვედრა. ორი კულა. შე თვითონ კიე. ორი კულა. შავადი. ორი კულა იყო. შეფოთი და ეს არის. შე თვითონ კიეკო. ყველა შავაძეს. გაგძელე, მუშაობს რა ის პასიურობა, მუშაობს. გაგძელე. იგი დიეგო ეს რა გოგეთე. გაგძელე. დაждა დაიმიტომ გააჩერა, დაждა და გაგძელე, გაგ დრო გადი, დრო. გაგძელე. გააჩერა შეხვედრა. ბიჭო, ერთი წუთი. მიშა, ხოჩა. ერთი წუთი, ბატონი. ეს არ არის კლასიკური ჭიდაობა, მუხლებით მიდის საჩუქი, დაბნათად დიდა, გასწორდი ესე ჭიდა. ჭიდაობ კაცი, რა გიდა? რომორბის, უყარომორბის მაგიდა. სად უყარომორბ? რა გიდარბის რა? არ გაქვს შეჭიდაა, შეჭიდაა. არ ჩავდება. მიეკა. გასწორდი, დავჩი მუხლებზე, რა უნდა? მუხლებზე მუდგები შულო, ზემოთ ჭიდაო. კაცი, გასწორდი. გასწორდი, გაფრილება და დამოკიდა. გააგდელე. არ ჩენიშნა არ გაფრილება. გასწორდი. დავაგდოლო მარა დრო რამდენი იყო დაწილი იყო. ერთი წუთი. ერთი წუთი იყო გასული. ნუ ერთი წუთი იქნებოდა ერთი წუთიდან დავიწყე. დრო რამდენი იყო დარჩენილი? ერთი წუთი გავიდა, სამი წუთია დარჩენილი. დავა, სამი წუთია დარჩენილი. უკან არიარო შენიშნასაც მოხდურ გაფრილებასაც, გარბიხარ, გაქცევაზე შენიშნაც არის, გაფრილებაც არის. გააგდოლე. გააგდოლე. შენიშნა გარბი გადასული და ხილიონა. ორი წუთი გადასული და ხილიონა. ეს წუთი გინია. ის განეთ არ გადის და რა გააგზელე შენიშნა გააგზელე იმუშავე გააგზელა გააგზელე შუაში შეიყვანე შუაში ორივე შუაში ქართული მაგდრო. ქართული იყოს, მაგრამ ისმენებ ეხა, არ ჩავთო ბადავასაც ისმენ. რა ხდება რა? გაგძელე. ორი ძამ. ერთი წუთი გასული იყო. ერთი წუთი გასული იყო. აი. აი, ჩავ. აღარ არასდროს. აა, გაფრილებას ავაზებ.
Видео, нахер, дай-ка, нахер, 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 нахер,